კურსის საქართველოს ღვინის სამშობლო თანაორგანიზატორი ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი. ეს არის დღის არხი რადიო იმედზე. ნინი ხუგაშვილთან ერთად. დღემშვიდობის მოგესალმებით. ეს არის დღის არხი. მე ვარ ნინი ხუგაშვილი და რადიო იმედის ეთერში დღეს ჩვენ ვისაუბრებთ როგორ დავიწყოთ და განვავითაროთ სტარტაპი. წარმატებისთვის საჭირო რეკომენდაციები დღის არხზე TS ჰოლდინგის ვიცე-პრეზიდენტი გიორგი ზვიადაძე გვერდდება. მოგესალმებით ბატონ გიორგი. მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ჩემთვის პატივია რომ ვიყო თქვენი სტუმარი. ბატონ გიორგი, როდის იწყება თქვენი დილა? ეს არის შეკითხვა, რომელიც აუცილებლად უნდა დაგისვათ, გამომდინარე იქედან რომ დილით, როდესაც გადავწყვიტე რომ შევეხსენებინა ჩვენთან სტუმრობა, მითხარით რომ დილა არ არის ახლა. როდის იწყება თქვენი დილა და რამდენად არის წარმატებისთვის საჭირო დროის სწორად მართვაში რამდენად გაქვთ გაწერილი რომ დილის უთენია დგომა არის ძალიან მნიშვნელოვანი. რატომ და როდის იწყება თქვენი დღე იმისთვის რომ მართოთ მრავალი კომპანია? მადლობა ამ კითხვისთვის. მე არ მინდოდა ცუდად გამოსულიყო 11 საათზე ნამდვილად ვერ ჩავთვლიდი დილას. 6 საათზე ვიწყებთ დილას. გიორგი ჩემი შვილი 4 წლის რომელიც მახვიცებს და იმის შემდეგ უკვე დღე მიდის წარმატებით. დილის 6 საათზე დაწყებული დღე რამდენი კომპანიის მართვით გრძელდება დაახლოებით საერთო ჯამში? სულ ჯამში 26 კომპანია არის ბენეფიციარი, რომელსაც მეტნაკლებად ვეხებით. TS ჰოლდინგში ამ ეტაპზე ჰოლდინგს აქვს ორი შვილობილი, ორი αφილირებული კომპანია. ერთი ეს არის ბარნეო კურორტი წყალტუბო, რომელიც უნიკალური კურორტია წყალტუბოში და ძალიან მინდა რომ თქვენ და თქვენი რადიო მსმენელები ეწვიონ წყალტუბოს. ძალიან მაგარი კურორტია, უნიკალური რატონული წყლებით და მეორე ეს გახლავთ ელექსირი, ეს არის ელექტროაქტივირებული წყლის სტარტაპი, რომელსაც ძალიან დიდი პოტენციალი აქვს საქართველოში 5 მიმართულებით. ეს არის ცხოველები, მცენარეები, სანიტარია, ჰიგიენა, დეზინფექცია და რა თქმა უნდა, ასევე მომავალში გეგმავთ ადამიანებისათვის პროდუქტის გამოშვებას. სტარტაპი არის ის სიტყვა, რომელზე საუბარიც, ყოველთვის საუბრის დაწყება გიორგი ზვიადაძის გარშე, ჩემთვის სუბიექტურია შეხედულება, მაგრამ წარმოუდგენელია. მიხარია რომ გაგიცანით და საინტერესო ასევე ის რომ ინოვაციებისა და ტექნოლოგიების აგენტოს ხელმძღვანელობდით. ფაქტობრივად შეიძლება ითქვას რომ ჩამოაყალიბეთ თავად და ჩაუშვით ეს პროექტი, ხო? რომლის პირდაპირ შეიძლება ითქვას რომ გარკვეულწილად უკავშირდებოდა ჩვენს ქვეყანაში სტარტაპების ერთგვარ ბუმს. გახსოვთ შედეგი დაახლოებით მაჩვენებელი ციფრებში, რამდენი სტარტაპი დაიწყო სწორედ ამ პერიოდში? ყველაფერი მახსოვს, გუშინდელი დღესავით, ძალიან მიყვარს ჯიტა. ვერ დავიბრალებ და ვერ მივიწერ იმას, რომ მე ჩამოვაყალიბე ბატონმა გიორგი კვირიკაშვილმა, როცა ის ეკონომიკის მინისტრი ვცანდებოდა, მაშინ შექმნა. მე უდიდეს პატივს ვცემ ბატონ გიორგის და მისგან მხოლოდ კარგი მახსოვს როგორც ჯიტასთვის, ისე სტარტაპებისთვის და პირადად ჩემთვის. და ბატონმა დიმიტრი ქუმსიშვილმა, რომელიც მაშინ მოადგილე იყო და შემდეგ უკვე მინისტრი. ჯიტას ჩემამდე ყავდა ერთი ხელმძღვანელი, მე ვიყავი მეორე. მე ვიცი რომ მალე გამოცხადება კონკურსი და დიდი სიამოვნებით კიდევ მივიღებ მონაწილეობას, თუ მექნება საშუალება აუცილებლად დავბრუნდები ჯიტაში. რაც შეეხება იმას, რომ სტარტაპებთან ბუნებრივად მაქვს მე ურთიერთობა, იმიტომ რომ ჩემი სადოქტორო ნაშრომი ლიტვასა და ბრიტანეთის უნივერსიტეტში ეხებოდა სწორედ ინოვაციური ეკოსისტემის მოდელირებას, შექმნას და მართვას, განსაკუთრებით პოსტსაბჭოთა ქვეყნებში და ჩემი გამოცდილება მე მაქვს გაზიარებული არაერთი პოსტსაბჭოთა ქვეყნის ხელისუფლებისთვის, უმაღლეს ხელისუფლებას გულისხმობ, წარმატებით სხვათა შორის. მინდა მოგახსენოთ, რომ საქართველოს ნამდვილად აქვს არაერთი პოტენციალი, ერთ-ერთი სტარტაპების მიმართულებით გახლავთ ბიოტექნოლოგიები. ჩატარდა 2 კვლევა მსოფლიო ბანკის და ამერიკის საელჩოს USAID-ის პროექტის დაკვეთით. ორივე კვლევამ დადო ერთი და იგივე შედეგი, დამოუკიდებელი კვლევები იყო, რომ ინოვაციების მიმართულებით სტარტაპების და ზოგადად ინოვაციური ეკოსისტემის ფარგლებში ყველაზე მაღალი პოტენციალი აქვს საქართველოში ბიოტექნოლოგიებს. ალბათ საზოგადოებისათვის არ არის ცნობილი, მაგრამ საქართველოში არსებობს ოზონის დამუშავების, თხევადი ოზონის მიღების დამუშავების და სიმსივნის ყველაზე ადრეულ სტადიაზე დეტექციის, ანუ დადგენის ორგანიზაცია, ჰოლანდიელებს ეკუთვნით, მათ ჰოლანდიელებმა დააფინანსეს ეს სტარტაპი და ძალიან წარმატებულია მთელ მსოფლიოში. უჯრედის დონეზე იკვლევს დასხივების და რადიაციის გარეშე, რაც აბსოლუტურად დიდი მიღწევარი და ძალიან ვამაყობთ ყველანი, რომ საქართველოში ხდება ეს ორგანიზაცია.
არსებობდა იქ ჯიტაში 20 წარმატებული სტარტაპი, რომელმაც 100,000 ლარიანი თანხა მიიღო, 100-ზე მეტი არის საპარტნიორო ფონდის სტარტაპ საქართველოს მიერ დაფინანსებული, რომელშიც მეც გარკვეული წვლილი მაქვს იმდენად, რამდენადაც დაფინანსების დღესაც ვარ კომიტეტის წევრი, რომელიც იღებს დაფინანსებას და ძალიან ბევრი განაცხადი შემოდის. მისი ხელმძღვანელი ასევე გიორგი ლომიძე ძალიან წესიერი ადამიანია და თუ კი თქვენ გექნებათ სურვილი დამატებით თვითონ შეიძლება გეწვიოთ და მოგახსენოთ. მე არ მინდა რომ ეს კომპეტენცია შევჭრო. კი ბატონო გიორგი, როდესაც ვსაუბრობთ სტარტაპზე, ძალიან ბევრჯერ გაიჟღერა უკვე ჩვენს ეთერში ჩვენგან ნათქვამი, სწორედ ამ სიტყვებით მოსახლეობას ავუხსნეთ, რა არის სტარტაპი, რას გულისხმობს, რაზეა საუბარი, როდესაც ახსენებთ სტარტაპს. სტარტაპი ეს არის ისეთი დამწყები ბიზნესი, რომელსაც გლობალური პოტენციალი გააჩნია და ტექნოლოგიური გადაწყვეტა აქვს. ანუ თონე საპარიკმახერო ვერ არის სტარტაპი, ის შეიძლება იყოს მხოლოდ დამწყები ბიზნესი, იმისათვის რომ სტარტაპი იყოს, მას უნდა გააჩნდეს გლობალური ზრდის და ძალიან სწრაფად მასშტაბირებადი პოტენციალი. ესე იგი, სტარტაპი არის ისეთი დამწყები ახალი ბიზნესი, რომელსაც ძალიან დიდი პოტენციალი აქვს საერთაშორისო ასპარესზე. როგორ უნდა შევაფასოთ მაშინ ეს იდეა, თავად, რომელიც უნდა განვავითაროთ შემდგომ, და როგორ უნდა შევაფასოთ ის პოტენციალი. რა არის ის ინდიკატორები, რასაც უნდა დავუკვირდეთ, რა არის ის საკითხები, რომელზეც უნდა ვიფიქროთ იმისთვის, რომ გარკვეული ტიპის წარმატებას მივაღწიოთ. თუ ერთგვარად თქვათ, Google-ის სტატისტიკასაც გადავავლებთ, თქვენ ბუნებრივია უკეთ მოგეხსენებათ და გვეტყვით ალბათ ციფრებში როგორ არის გამოსახული, დაახლოებით 20% აღწევს წარმატებას გარკვეულწილად სტარტაპებისა, ხო? მოდით, ამიტომ გითხარით, როგორ დავიწყოთ იდეაზე მუშაობა. მაქსიმალურად ბევრი რჩევა და რეკომენდაცია მივცეთ ჩვენს მსმენელს, რომ გაერკვეს არში. ჯიტაში მუშაობისას ჩვენ დავიწყეთ სისტემური რეფორმების გატარება. ძალიან ხშირად სამწუხაროდ პოპულიზმი და რეალური საქმე ერთმანეთს ძალიან არ ესადაგება. სისტემური რეფორმა ნიშნავდა იმას, რომ სულ მცირე 5,000 ლარიან გრანტზეც კი გადაწყვეტილებას იღებდა არა თავმჯდომარე, ანუ მისი გუნდი, არამედ ვიღებდით ერთობლივად კომისიაზე და სტარტაპერს ჰქონდა საშუალება და ვალდებულებაც კი წარდგარიყო კომისიის წინაშე და თავად ჩაეტარებინა პრეზენტაცია საკუთარი იდეის. იმისათვის, რომ სწორად დაგვესვამისთვის კითხვები და სწორად გაგვეგო პოტენციალი. ახლა მოგახსენებთ, რომ კომისიის წევრი იყო კერძო სექტორის წარმომადგენელი, იყო ჯიტა, რა თქმა უნდა, ასევე სიპა წარმოება საქართველოში, რომელიც ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია გახლდათ, მაშინ და დღესაც არის ჯიტას პარტნიორი ორგანიზაცია. ასევე იყო საკპატენტის წარმომადგენელი, ძალიან მაღალ კვალიფიციური ადამიანი. მე ჩემს ცხოვრებაში ბევრი ადამიანი არ მინახავს, ვის შესახებაც შემიძლია ვთქვა, რომ გლობალური კომპეტენცია გააჩნია, ასეთი კაცი არის მერაბ კუცია, რომელიც მუშაობს საკპატენტში. მერაბი იყო წარმომადგენელი ბატონ ნიკოლოზის მიერ დანიშნული მაშინდელი ხელმძღვანელის და ის ძალიან კვალიფიცირად ეხმარებოდა სტარტაპებს თვითონ კომისიის ხდომაზეც კი. ზოგადად იდეა როცა აქვს ადამიანს და ამ იდეის შესახებ მას აქვს დასაბუთებული ვარაუდი, რომ გლობალური პოტენციალის მქონეა, პირველი რაც უნდა გააკეთოს, მივიდეს და დააწყებინოს მოკვლევა საკპატენტს. საკპატენტი არის ქვეყანაში ძალიან სტრატეგიული მნიშვნელოვანი ობიექტი. რამდენად არის შესაძლებელი სტარტაპი ძირთად ჩვენი გაგებით, რამდენად მართებულია ეს გაგება, მინდა რომ თქვენ დაგვიდასტუროთ ან უარყოთ. ეს არის ბიზნესის დაწყება გარკვეული ტიპის სახსრების გარეშე, ფინანსურ, სახსრებს გულისხმობ ამ შემთხვევაში, რამდენად არის ეს სიმართლე და რამდენად გვაქვს ჩვენ შესაძლებლობა იმისთვის, რომ ვიკვლიოთ ბაზარი, მივიდეთ საკპატენტში და რამდენად გვეძლევა შემდეგ შესაძლებლობა, რომ გარკვეული ტიპის საფასურის გადახდის გარეშე დაგვეხმაროს სტარტაპი საკპატენტი ამ მიმართულებით. დიახ, მოგახსენებთ, ძალიან კარგი კითხვა, ნინი, მადლობა. საქართველოს სახელმწიფო ეხმარება სტარტაპებს და არა მხოლოდ სიტყვით ან სადღაც გამოტანილი ბანერით ან რეკლამით, არამედ რეალურად. ახლა ეს რას ნიშნავს, ნახეთ? ჯიტაში სპეციალურად არსებობს საკპატენტის ოფისი, რომელიც უფასოდ, უსასყიდლოდ აკეთებს პირველად მოკვლევას იდეის გარშემო. ანუ უფასოა ეს ყველაფერი სტარტაპისთვის. იდეის მოკვლევა რას გულისხმობს? აი მაგალითად მე თუ გამოვიგონე ტელეფონი, რომელიც გავს Apple-ს, მე ვიტყვიან, რომ იცი რა, ესეთი ტელეფონი უკვე გამოგონე. ანუ მე თუ რაიმე გამოვიგონე, მივალ დავწერ, აღწერ ჩემს გამოგონებას და ისინი გვეტყვიან, რომ აი ამგვარი იდეა საქართველოში ან საზღვარგარეთ, WIPO არის მსოფლიო ორგანიზაცია ინტელექტუალური ესე იგი საკუთრების, გადაამოწმებენ რაც დიდი შრომა არის საკპატენტის მხრიდან, მაგრამ ამას უკეთებენ სტარტაპებს უფასოდ. ამის გადამოწმების შემდეგ მთელს მსოფლიოში მიღებული პრაქტიკა არის, რომ
არსებობს pre-seed stage, ანუ ესე იგი პირველი ეტაპი, ჩანასახის ეტაპი სტარტაპის. ამ დროს მთელ მსოფლიოში პირველი ელემენტარული ფული ამ ადამიანებს, ვისაც სტარტაპის გაკეთება უნდა მისცეს მეგობრებმა, ოჯახის წევრებმა ან საკუთარი ფინანსებით დაეწყოს. საუბარი არის 1000 ლარამდე დაახლოებით, 5000 ლარამდე მაქსიმუმ. მეორეს მხრივ ჯიტას აქვს 5000 ლარიანი გრანტი ანუ საჩუქარი და შეუძლია რომ პროტოტიპირებისათვის მაგალითად და ასევე სამოგზაუროთ, ასევე ორგანიზაციების ჩატარებისათვის, მაგრამ ყველაზე მთავარი აქ არის პროტოტიპირება. პროტოტიპირებისათვის მიიღოს 5000 ლარი საჩუქრად ჯიტასგან. ამის შემდეგ უკვე შეუძლია რომ მიმართოს აწარმოეთ საქართველოს შეუძლია მიმართოს ისევ ჯიტას შეუძლია სხვას 100000 ლარამდე არსებობს როგორც შესახები სტარტაპ საქართველოში 10%-იანი უზრუნველყოფის გარეშე სახლის მიწის მშობლების ქონების ჩადება საჭირო არ არის და სტარტაპ საქართველოს ძალიან კარგი პროექტია საპარტნიორო ფონდის ქვეშ და ასევე თუ ძალიან მაღალტექნოლოგიურია პროექტი ჯიტას აქვს გრანტი ანუ თუ სტარტაპ საქართველოს აქვს 100000 ლარიანი შესახი ჯიტას აქვს მსოფლიო ბანკის პროექტის ფარგლებში 100000 ლარიანი გრანტი და შესაძლებელია რომ ასევე ვცადოთ მოვიპოვოთ 100000 ლარამდე შესახიან გრანტი. ამის შემდეგ საპარტნიორო ფონდი და სხვა ორგანიზაციები რომელიც ეკონომიკის სამინისტროს მართვის ქვეშ არის უკვე სხვები არა საპარტნიორო ფონდი გასცემენ 9 მილიონამდე ან თუნდაც მეტ თანხას მას შემდეგ რაც უკვე მინიმალურად ხელშესახები პროდუქტი არის სახეზე. ამიტომ მთელი ციკლი სახელმწიფოს დახმარებით შეუძლია სტარტაპმა რომ განახორციელოს და ეს არის ძალიან იოლი დღეს საქართველოში. 2 წუთია პირველი ნაწილის დასრულებამდე დარჩენილი ავტომინდა გთხოვოთ ერთია რომ ჩვენ გვაქვს იდეა, მეორეა რომ უნდა დავარწმუნოთ პოტენციური დამფინანსებელი ამ შემთხვევაში ნებისმიერი ორგანიზაციის სახით. ისინი მოდიან მხოლოდ იდეაზე, რა ჭირდებათ მათ ჩვენგან დამატებით ან რა უნარჩვევებს უნდა ვფლობდეთ იმისთვის რომ დავარწმუნოთ რომ ეს იდეა იმუშავებს. რა ჭირდებათ მათ ჩვენგან გარდა იდეისა? კომპეტენციას როგორც კი ხედავს ინვესტორი ის აფინანსებს პროექტს. როგორც კი ხედავს რომ გუნდი არის შეკრული, ეს გუნდი არ არის ხელოვნური და შექმნილი 2 კვირის წინ, არამედ ამ გუნდს ნამუშევარი აქვს. ჩვენ უნდა კარგად გვესმოდეს, არა იმიტომ რომ მე ვიცი და მენტორული ტონით ვინმეს რამე ვასწავლო, არამედ მეც ეს გზა გამოვიარე. მეც ზუსტად ვიცოდი რომ თუ არა გაქვს, თუ არ არის თვით დაჯერება, თუ ადამიანს არ სწამს ამ პროდუქტის თუ ადამიანს კვლევა და განვითარებაზე ნამუშევარი არ აქვს, უბრალოდ იდეა მაქვს და დამაფინანსე, არ უნდა დაფინანსდეს, არ იქნება სწორი არავისთვის. სახელმწიფოს სახსრების უდიდესი ნაწილი არის გადასახადის გადამხდელებისგან მოგროვებული თანხები, რაც თქვენ ჩემზე უკეთ მოგეხსენებათ ასევე რადიო მსმენელს. არ შეიძლება გადასახადის გადამხდელის მიერ წამებით და წვალებით ნაშოვნი ფულის გადახდილი გადასახადების გაფლანკვა. არ შეიძლება ეს დანაშაულია. ამიტომ მხოლოდ მაშინ უნდა მისცეს სახელმწიფომაც და კერძო ინვესტორმაც ფული სტარტაპს, როდესაც სტარტაპს გააჩნია მინიმალური კომპეტენციის ღვარის გადალახვის უნარი, კომპეტენცია. თუ კომპეტენტური არ არის გუნდი, მათთვის ფულის მიცემა არ შეიძლება. მოდით, თემაზე საუბარი განვაგრძელოთ მოკლე სარეკლამო ჯრის შემდეგ. ჩვენ საუბრობთ სტარტაპზე, როგორ უნდა დავიწყოთ, როგორ განვავითაროთ, რა არის მნიშვნელოვანი წარმატებისთვის რჩევებისა და რეკომენდაციების სახით. იმედია საკუთარ გამოცდილებაზე დაყრდნობით. გაიცების მეორე ნაწილში ძალიან ბევრ რჩევას მივიღებთ TS Holding-ის ვიცე-პრეზიდენტისგან, გიორგი ზვიადაძე გსტუმრობს დღეს სტუდიაში. ეს არის დღის არხი რადიო იმედზე. ნინი ხუგაშვილთან ერთად. რეკლამის დრო რადიო იმედზე. სპეციალური აქცია სვის კაპიტალის ავტოსესხზე. თუ გყავთ მსუბუქი, სამარშრუტო ან სატვირთო ავტომობილი, მიიღეთ 100000 ლარამდე თანხა ნებისმიერი მიზნობრიობით. რაც მთავარია, ავტომობილი რჩება თქვენ სახელზე. ეწვიეთ უახლოეს ფილიალს დღესვე, ან დაგვირეკეთ და გაიგეთ სვის კაპიტალის აქციის შესახებ უფრო მეტი ნომერზე 032 2 300 300. უნიკარდის მფლობელებისთვის ალტა ოკეიში წვრილ საყოფაცხოვრებო ტექნიკაზე მუდმივი ფასდაკლება. ეწვიეთ ალტა ოკეის, მიიღეთ 10%-იანი ფასდაკლება უთოებზე, ტვერსასრუტებზე, ლენდერებზე და 50-მდე დასახელების ტექნიკაზე და დააგროვეთ უნიკარდის ფულები. ფასდაკლების მისაღებად აუცილებელია ბარათის რეგისტრაცია. რეგისტრაციისთვის დაგვიკავშირდით 2555 222 ან უნიკარდ G. უნიკარდთან ერთად ფასდაკლება ბევრია.
ავტოდახმარება ჯუბა გთავაზობთ ევაკუატორით და ავტოკრანით ნებისმიერი ავტომობილისა და ტექნიკის გადაზიდვას. ჯუბა გთავაზობთ მანქანის დაქოქვას, საბურავის შესვლას და ნასვამი მძღოლის მომსახურებას. 551-15-55-15. ჯუბა მოგემსახურებათ მაღალკვალიფიციური მძღოლებით, შეღავათიან ფასებში, სწრაფად და ხარისხიანად. ჯუბა თქვენს სამსახურში. 595-15-55-15. ჯუბა ემსახურება ორგანიზაციებს 24 საათი. ჯუბას 10 წლიანი გამოცდილება. მიიღეთ მაქსიმალური კომფორტი. ჯუბა თქვენი იმედი. არსიკოლას გრანდიოზული საახალწლო გათამაშება დაიწყო. ჩაერთე გათამაშებაში და მოიგე მომენტალური პრიზი ყურსასმენი. ააწყვე სიტყვა და მოიგე პრიზები. ტელევიზორი, ჰოვერი, ველოსიპედი, iPhone 10 და სუპერ პრიზი. ბინადრისში არსიკოლა იგრძენი ახალი წლის არსი. სურთ მოიგო ახალი მანქანა, ახალი თაობის smartphone ან 250 ლარიანი სასაჩუქრებარად. 31 დეკემბრის ჩათვლით გადაიხადე Mastercard-ით. დაარეგისტრირე ქვითრები და მიიღე მოგების შანსი. გაიგე მეტი პრომო Mastercard.com-ზე. Toyota Center Tegetashi სეზონური აქციები გრძელდება. შეიძინეთ Toyota-ს და Lexus-ის ორიგინალი აკუმულატორი მხოლოდ 145 ლარიდან და მიიღეთ 3 წლიანი გარანტია. Toyota Center Tegeta, Toyota-ს ოფიციალური დილერი საქართველოში. დაგვირეკეთ 229-20-00. აირჩიე Silk Plus-ის შენზე მორგებული პაკეტი. მიიღე სრული სატელეკომუნიკაციო სერვისი და დაზოგე თანხა. კიდევ უფრო სწრაფი ინტერნეტი, მეტი არხი და GeoCell-ის მობილური მომსახურება ერთად. სპეციალურ ფასად. ინსტალაცია უფასოა. Silk.net 2-100-100. სურდო, მაღალი სიცხე, ტკივილი. თუ გრიპი დაგაციება ხელს გიშლის, აღიდგინეთ ჩვეული წესრიგი ორგანიზმში. მიიღეთ აიკოლდი, თაფლის, ლიმნის, ტყის კენკრისა და ჟოლოს სასიამოვნო არომატით. დაიკოლდი, კაფსულისა და ჩაის ფორმით. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ახალი ნათების ფილიალებში საშემოდგომო ფასდაკლება გრძელდება. მიიღეთ 15%-იანი ფასდაკლება სრულ კოლექციაზე და დაიბრუნეთ გადახდილი თანხის 5% დაგროვების ბარათზე. ახალი ნათების ფილიალებში ყოველდღიურად განახლებული კოლექციები გელოდებათ. ეწვიეთ ახალი ნათების განახლებულ შოურუმს წერეთლის 116-ში. ანტიბიოტიკებმა შესაძლებელია დათრგუნონ როგორც მავნე, ასევე სასარგებლო ბაქტერიები და გამოიწვიონ ისეთი არასასურველი სიმპტომები, როგორიცაა დიარეა, შებერილობა, დისკომფორტი. ანტიბიოტიკოთერაპიის დროს ორგანიზმის დასაცავად მიიღეთ Linex Forte. Linexi, ნომერ პირველი პრობიოტიკი ევროპის ბაზარზე. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. 2-3-3-5-9 Radio Imedi-ს სარეკლამო სამსახური. არასრული საათის სპონსორია TT-Septi. არასრული საათის სპონსორია ავეჯის სალონი ფორუმი, ახალი ნათებისგან. ეს არის დღის არხი, Radio Imedi-ზე. ნინი ხუგაშვილთან ერთად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ დღის არხი გრძელდება Radio Imedi-ს ეთერში როგორ დავიწყოთ და განვავითაროთ სტარტაპი რა არის წარმატებისთვის მნიშვნელოვანი რჩევა და რეკომენდაციები ეს ჰოლდინგის ვიცე-პრეზიდენტი გიორგი ზვიადაძე სწორედ ამ თემით გსტუმრობს მოგესალმებით კიდევ ერთხელ ბატონ გიორგი კიდევ ერთხელ მადლობა გაიცემაში სტუმრობისთვის ჩვენ გარკვეულწილად მიმოვიხილეთ სტარტაპის იდეა როგორ შეიძლება დავიწყოთ რა აზია საუბარი ამ შემთხვევაში რას ენიჭება უპირატესობა რა არის ის ძირითადი მახასიათებელი რაც იქცევს თქვათ ყურადღებას პოტენციური დაფინანსებლის ამ სტარტაპის და ვინ შეიძლება იყოს ამაზეც ბუნებრივია მივაწოდეთ ჩვენს მსმენელს ინფორმაცია და რეზუმეს სახით გაცემის მიწურულს ასე მინდა გთხოვოთ რომ მოვუყვეთ კიდევ ერთხელ თუმცა მანამდე მოდით განვიხილოთ სტარტაპის იდეაზე მუშაობის შემდგომი პროცესი როგორ უნდა შევაფასოთ რამდენად შეიძლება იმუშაოს გაამართლოს და აინტერესოს საზოგადოება იყოს გამოყენებადი და სწორედ ამ დროისთვის იყოს შექმნილი ანუ რეალურ საჭიროებაზე დაყრდნობით რომ შევქმნათ პროდუქტი არსებობს რაიმე ტიპის ტესტები რაც მოგცემს ამაზე წინასწარ პასუხს დიახ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია სტარტაპისთვის, რომ მან ადეკვატური სწორი შეფასება მიიღოს. არსებობს ორგანიზაციები, რომლებიც ამას აკეთებენ, არსებობს ლაბორატორიები, რომელიც მოდელირებას აკეთებენ, ანუ დაშვებას, რამდენად იქნება ესა თუ ეს პროდუქტი გამოყენებადი. საქართველოში სამწუხაროდ ესეთი არ აქვს, მაგრამ იმედია რომ იქნება. ახლა მთავარი საკითხის გახლავთ, რომ გამოცდილება და ნახეთ სტარტაპის იდეალური გარემო არის coworking-ი, ანუ საერთო სამუშაო სივრცე. სტარტაპები ერთმანეთს არ უმალავენ რაღაცებს, ერთმანეთს არ ემალებიან, კაბინეტებში არ იკეტებიან, მდივნები, თანაშემწეები და ასე შემდეგ არ აქვს. ანუ სტარტაპ გარემო, სტარტაპული ბიზნესი ნიშნავს გაზიარებადი სიკეთის შექმნას,
მაგალითად შეგვიძლია ავიღოთ ჯუმლა, რომელიც არის ძალიან კარგი კონტენტის მართვის სისტემა და ის უფასოდ ვრცელდება და მილიონობით, შეიძლება 100 მილიონი საიტი არის გაკეთებული ამ სისტემაზე. ასევე WordPress და სხვა არსებობს ტიპები ლიცენზიის უფასოდ გაზიარებს. Რა თქმა უნდა, მათ აქვთ კომერციალიზაციის გარკვეული გზები. და მე არ მინდა რომ რაღაცა ზოგად სხვა ქვეყნების წარმატებებზე ახლა ბევრი ვისაუბროთ, ჩვენი ქვეყანაში არსებობს არაერთი წარმატებული სტარტაპი. ამ შემთხვევაში ვისაუბროთ ჩვენს სტარტაპზე Elixir-ს. Elixir-ი რას აკეთებს? Elixir შეუძლია მაგალითად დეზინფექცია გააკეთოს, სანიტარიზაცია და ჰიგიენა ჩაატაროს, 2 მიკრონზე გავშალოთ, გავაფრქვიოთ სადეზინფექციო ხსნარი. ეს ნიშნავს იმას, რომ ფორებიდან ამოიღებს კედელში თუ სადმე ჩამჯდარია რაიმე ვირუსი და ბაქტერია და სოკო უარყოფითი, ამას ამოიღებს და გაწმენს გარემოს. ეს ნიშნავს იმას, რომ თუ კი სკოლები, ბაღები, ტრანსპორტი, მატარებლები, მეტრო იქნება დამუშავებული ელექსირის ხსნარით, ეს ნიშნავს შემდეგს ის აბსოლუტურად უსაფრთხოა ადამიანისთვის და სხვა კეთილი ცოცხალი ორგანიზმებისათვის ანადგურებს მხოლოდ უარყოფით ბაქტერიებს, გრამ უარყოფითებს, ანუ ისეთ ბაქტერიებს, რაც მავნეა ადამიანისათვის და გადამდები დაავადებები, რაც ადვილად ხდება დაავადებების გადაცემა, მაგალითად ბაღში ბავშვის გაშვება არის დღეს ძალიან დიდი პრობლემა, იმიტომ რომ ერთი კვირა გაუშვება და სამი კვირა ავად არის. რადგან სხვა ბავშვებს ერთ ბავშვს თუ აქვს რაიმე დაავადება, უცებ ხდება მათი გადადება. ამას სჭირდება იონიზაცია, ამას სჭირდება სტანდარტების შემოღება. როგორ უნდა გაიგოს სტარტაპმა რა სჭირდება, რა იქნება მისთვის წარმატებული, ან სტარტაპერმა რა სტარტაპი გააკეთოს რომ წარმატებული იყოს. ხო, მოდით ამ მაგალითზე დაყნობით, მაშინ გავიაროთ. ზოგად პასუხს გაგცემთ, რომ თუ კი არსებობს გარკვეული ცოდნა სფეროში, ანუ ადამიანი, რომელიც აკეთებს სტარტაპს, უნდა იყოს თავის სფეროში ექსპერტი. მას კარგად უნდა ესმოდეს თავისი სფერო. მაგალითად, ავიღოთ ესეთი შემთხვევა, რომ დღეს საქართველოში ვიცით, რომ მდინარიდან იღებენ წყალს. ერთხელ ერთ-ერთ გადაცემაში თქვი ეს და ვიცი, რომ ძალიან კარგი მაგალითია, ბევრს მოეწონა და გავიმეორებ. მდინარიდან იღებენ წყალს, წყალი არის დაბინძურებული, ამ წყალს შეასხამენ ვენახს. და წარმოგიდგენიათ რა მოხდება. კი არ შეწამლავენ, მოწამლავენ ამ ვენახს. ვენახის მოწამვლის შემდეგ ნიადაგში ჩადის ეს მოწამლული გარემო, პესტიციდები და 1000 უბედურება და საბოლოო ჯამში ხდება დაავადება. შესაბამისად, ქიმიურად რომ არ შევწამლოთ, მას მაინც ვერ დავარქმევთ ბიოპროდუქტს, გამომდინარე ზრდა ამ თვისებიდან. აუცილებელია, რომ ჩვენ გვქონდეს სტანდარტები, ბიოდეტექტორები, რომელიც გარემოში მოწმებს, რამდენად დაბინძურებულია გარემო და ასე შემდეგ. ახლა რაც შეეხება ჩვენს ისტორიას. ჩვენი სტარტაპი დაიწყო იმით, რომ შევხვდით გავიცანით CERN-ში ლაბორატორიაში მომუშავე შვეიცარიაში პროფესორი დოქტორი ჰერბერტ ვანდელი და ბატონ ჰერბერტთან ერთად გადავწყვიტეთ, რომელსაც ჰქონდა 2004 წლიდან მოყოლებული კვლევები, რაც ევროკავშირსაც აუცილებელია, გადავწყვიტეთ შეგვექმნა პროდუქტი, რომელსაც დავარქვით სახელწოდება ელექსირი და სოფლიოში არ არის ამის ანალოგი, გიორგი? სოფლიოში არსებობს მსგავსი სისტემები, ძალიან რთულია დღეს მოიფიქრო ისეთი რამ, რაც სწორედ იმიტომ ვუსამხას, რომ ამან არ დააფრთხოს ჩვენი მსმენელი, ვისაც სურს სტარტაპერობა. რაც უფრო პროფესიონალია ადამიანი, მით უფრო ნაკლებად იყენებს აბსოლუტურ ცნებებს, არავინ ყველა არასდროს ყოველთვის და ასე შემდეგ. ანუ ამ ტერმინების გამომყენებელი ადამიანზე შეგიძლიათ ჩათვალოთ, რომ ის ნაკლებად კვალიფიცირებულია. ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ ელექსირის მსგავსი პროდუქტების წარმოება, რა თქმა უნდა, იყო მცდელობა 100 წლის წინაც, რომ ცოცხალი წყალი შეექმნათ, ელექტროაქტივირებული წყალი შეექმნათ. როდესაც ბავშვი ან ჩვეულებრივად დასრული ადამიანი მოიწამლება, პირველი რასაც უკეთებენ, ეს არის ელექტროლიტების გადასხმა, რომ მოხდეს ინტოქსიკაციის მოწამვლის გამოდევნა გარეთ. აი ჩვენი პროდუქტი არის წყალში ელექტროაქტიული ნივთიერებები, ელექტროაქტივირებული წყალი, რომელიც მყისიერად ახდენს ბირთვის გახლეჩას, უჯრედის გახლეჩას მავნე ორგანიზმებს. ანუ სწრაფად ანეიტრალებს. კი ბატონო, რომ ვთქვათ მივაწოდოთ მაქსიმალურად ბევრი ინფორმაცია ჩვენს მსმენელს, ვიკვლევთ ბაზარს. რა სჭირდება ვიკვლევთ ამ საჭიროებებს თუ არ არის სტარტაპისთვის საჭირო? არა, აუცილებლად უნდა ვიკვლევთ. აუცილებლად ჩვენ უნდა გავთავოთ, რა ნახეთ, ჩვენ საქართველოში დავიწყეთ წარმოება, ხო? წარმოება არის ასევე ბულგარეთში, არის რუმინეთში, არის ავსტრიაში.
საქართველოში დაიწყეს წარმოება და გუშინ ჩამოსულები იყვნენ თურქები, რომლებმაც გითხრეს, რომ ჩვენ გავიგეთ ამის შესახებ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან გვჭირდება, ჩვენ გვაქვს მილიონი კვადრატული მეტრი სასათბურე მეურნეობა, სასაწყობე მეურნეობა და რო არ გაგვიფუჭდეს პროდუქტი, აი თქვენი პროდუქტი ძალიან კარგი, არ გვინდა რომ ქიმიურად დავამუშავოთ. ანუ რისი თქმა მინდა იცით რომ როგორც კი სტარტაპი სწორად დაიწყებს განვითარებას, იმხელა მოთხოვნა ჩნდება. აი რა არის სწორი განვითარებისთვის მნიშვნელოვანი? სწორი განვითარება არის რომ კვალიფიციური გუნდი იყოს, რომ პროდუქტი შექმნა ისეთი, რაც მაქსიმალურად ფართო რაოდენობას ბენეფიციარებსაც სჭირდება, არა ერთ კონკრეტულ ქვეყანაში, რაიონში ან უბანში, არამედ ზოგადად. და მესამე და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ არის ზარმაცოს ადამიანმა და სცადოს CRM-ი გამოიყენოს, BSP გამოიყენოს, ანუ უნდა გამოიყენოს ის ხელსაწყოები, რაც თანმიმდევრულად, არა ემოციურად, არამედ ცივი გონებით ნაბიჯ მიიყვანს სტარტაპს წარმატებამდე. სად ვუშვებთ ხოლმე შეცდომას და რამდენად არის მართებული? ემოციები გვჭარბობს და ამაში უშვებთ შეცდომას. ანუ როდესაც გონია რომ ძალიან მაგარამის ვაკეთებთ, როდესაც გონია რომ ძალიან მაგარამის ვაკეთებთ, როცა გონია რომ თელმა მსოფლიომ უნდა დაგვაფასოს, გვაღიაროს და თქვას რომ ვაიმე რა მაგარია, რომ ამაზე უკეთესი არსად არაფერი არ ყოფილა, როდესაც ჩვენ არარეალურად, არასწორად გაფერილად ვაფასებთ ჩვენ შესაძლებლობებს და ხანდახან გვავიწყდება, რომ სულ 24 საათია და მინიმუმ 5 საათი უნდა გვეძინოს. ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ რეალისტები, ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ინვესტორს არ შეიძლება ჩემი ინტერესის გათვალისწინებით ველაპარაკებოდე ინვესტორს. ინვესტორს უნდა win-win სტრატეგია, ანუ ორივე მხარემ უნდა მოიგოს ამ ურთიერთობისას. დღევანდელ მსოფლიოში მე მოვიგე შენ წააგე, ესე აღარ მუშაობს. ცივილურ მსოფლიოს ამბობთ, არსებობს ქვეყნები, პოსტსაბჭოთა ქვეყნები ზოგიერთი, სადაც დღეს ჯერ კიდევ გავლენებით და რაღაცა იარაღით ხდება გადაწყვეტილების მიღება საუბედუროდ. მაგრამ ცივილურ ქვეყანაში, როგორც არის ევროკავშირი, როგორც არის ამერიკა, როგორც არის იაპონია, კორეა და ბევრი სხვა, მათ შორის საქართველოს დიდი სიამაყით ვამბობ, გადაწყვეტილებები ინვესტორსა და სტარტაპს შორის მიიღება ურთიერთმომგებიანი პირობების შეთავაზებით. და რა სჭირდება ამ დროს ინვესტორს ყველაზე მეტად? ინვესტორს სჭირდება მისი სტრატეგიული პრობლემების მოგვარება, ხარჯების შემცირება, არსებული მაგალითად თუ მივედით ინვესტორთან და ვეუბნებით, რომ 10 ჯერ უფრო გაიზრდება შენი პროდუქტულობა. ინვესტორი ამას არ დაიჭერებს, იმიტომ რომ ზღაპარია ხდებით. თუ ვეუბნებით, რომ 3%-ით გაიზრდება, უფრო რეალური. კი ბატონო, რა ძირითადი გამოწვევების წინაშე არიან დღეს საქართველოში სტარტაპერები? ცოდნა არ აქვს. ქვეყანაში არ არსებობს კვლევითი ინსტიტუტები წესიერი. ხალხს არ აქვს საშუალება, რომ 5 წლით იმუშაოს რაღაც პროექტზე. თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ ადამიანები ბიზნესს თვლიან მხოლოდ 2 წელიწადზე, მაქსიმუმ 6 თვეზე, 1 წელზე, მაქსიმუმ 2 წელზე. თქვენ იცით ისეთი ბიზნესმენი საქართველოში ახალგაზრდა, რომელმაც დაიწყო ახალგაზრდა, აი 25 წლამდე ადამიანი, 30 წლამდე, რომელმაც თქვა, რომ აი მე 20 წლიან ბიზნესს ვაშენებ საქართველოში. მოდით ციკლი გამსაზღვროთ და სტარტაპისთვის როგორი არის ეს ციკლი? სტარტაპის შექმნიდან პირველი 1 წელი უნდა მოახმაროს დაახლოებით კვლევას. იმიტომ რომ კვლევის გარეშე წარმატებული პროდუქტის შანსი ძალიან ცოტაა. მეორე წლის განმავლობაში მან უნდა მიიღოს პროდუქტის პროტოტიპები დახვეწოს და გაუმჯობესოს. ხოლო 2 წლის შემდეგ მან შეიძლება მიიღოს ის თანხა, რაც უკვე პროდაქშენში, ანუ რაც წარმოებისათვის იქნება მისაღები. ჩემი აზრით. კი ბატონო, რამდენ წელს შეიძლება გრძელდებოდა სტარტაპერობა? ამის შესახებ მსმენელის მოსაზრების შემდეგ ვისაუბროთ. თუ შეიძლება მოგესალმებით. რა უწევთ რადიო მიღებს, მოგესალმებით, გისმენთ? შეიძლება გითხრათ, საქართველოში სად გამოიყენეთ ეს გაწმენდის მეთოდი? საბავშვო ბაღებშიო, წყლის გაწმენდა და რაღაცეები და თუ გამოიყენეთ საქართველოში? კი ბატონო, რამდენად არის სკეპტიციზმი ქართული პროდუქტისადმი დამახასიათებელი, საქართველოში შექმნილი პროდუქტისადმი დამახასიათებელი, ესეც საინტერესოა და მოდით ესეც განვიხილოთ და მანამდე ვთქვათ თუ დაგიტესტავთ პროდუქტი რამდენად ეფექტურია. რა თქმა უნდა, იცით როგორ არის ინფორმაცია პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ და ბიზნესის ინტერესი ნიშნავს, რომ არ უნდა დაასახელო კონკრეტული ობიექტები. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ჩვენ გვჭირდება გავიგოთ ეს როგორ მუშაობს რეალურად. ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ესეთი რამე. ანუ წარმატებული ბიზნესი არ არის ფოკუს-მოკუსი. არსებობს ბიოდეტექტორი, რომელიც შეიძლება დადგეს ნებისმიერ ადგილას, თქვენ სტუდიაში, ნებისმიერ სხვა ადგილას, აი სადაც ქალბატონს უნდა მაგალითად მის ოთახში ან ნებისმიერ სხვა ობიექტზე.
და მოახდინოთ დამუშავება ელექსირის სადეზინფექციო ხსნარით. სანიტარული ან ჰიგიენური ხსნარით გააჩნია სად ვაკეთებთ. კი ბატონო. და შევხედოთ დეტექტორი რას გვეტყვის. რამდენად გასუფთავდა ჰაერი, იქ არის თუ არა მავნე ორგანიზმების მნიშვნელოვანი რაოდენობა და ასე შემდეგ. ეს იმდენად მარტივი არის, ანუ როგორც თეთრზე ვერ იტყვის შავია და შავზე ვერ იტყვის მწვანეს დიდი ალბათობით. ასეთივე მარტივია წარმატებული კვლევაზე დაფუძნებული სტარტაპის, როგორც ელექსირია, შედეგზე თვალნათლივ რო დაინახო. კი ბატონო, საზოგადოების დამოკიდებულება საქართველოში ქართველის მიერ შექმნილი პროდუქტის მიმართ არის თუ არა დიახ, სამწუხაროდ ჩვენ ისტორიულად გვაქვს ეს პრობლემა, რომ ქართველები ერთმანეთს ნაკლებ პატივს და მიგვაჩნია, რომ შინაურ მღვდელს შენდობა არ აქვსო, გამოთქმა არის, მაინც და მაინც არ მომწონს, მაგრამ მაინც და მინაჩნია, რომ ქართველებს ზოგადად არ ვაფასებთ სათანადოდ არც ჩვენს კოლეგებს, არ ჩვენს მშობლებს, არ ჩვენს შვილებს, არ ჩვენს მეგობრებს და თანამშრომლებს და როდესაც ღმერთმა ყველა დაგვიფაროს და დავკარგავთ ზოგიერთ ადამიანს, მერე უკვე ჩნდება უფრო დიდი გულისწყეთა, რომ აი თურმე რატო არ ვაფასებთ. რა თქმა უნდა, არსებობს და ეს უნდა ეშველოს, მაგრამ ესეც განათლების დეფიციტის პრობლემაა. საქართველოში არის ძალიან დიდი პრობლემა, მთავარი გამოწვევა მე ძალიან დიდ პატივს ვცემ განათლების მინისტრს, რომელმაც სტრატეგიულ თემად გადაწყვიტა, რომ მასობრივად განათლების დონე უნდა აიწიოს ქვეყანაში. არ შეიძლება, რომ ჩვენ არ ვიცოდეთ გამართული ქართულით მეტყველება, არ ვიცოდეთ წერტმძიმეს დასმა. რაზე ვლაპარაკობთ, რა სტარტაპზე, როცა გამართულად საუბარი შეიძლება გვიჭირდეს. კი ბატონო, კვლევები ადასტურებს, რომ სამწუხაროდ არც თუ ისე სახარბიელო მდგომარეობაშია საქართველო, მაგალითად საშუალო ასაკის მოსწავლეზე როგორც ძალიან ცოტა და არ მინდა უბრალოდ ამ თემაზე გადავიდეთ, მაგრამ დაახლოებით ქართულის გააზრებით ვართ წაკითხulis გააზრებით მეოთხე ადგილზე, მათემატიკის თქვათ საერთო ჯამში მესამე ადგილზე ბოლოდან. სამწუხაროა მონაცემები და ეს აუცილებლად საჭიროებს მუშაობას, თუმცა მოდით იმიტომ რომ არ გადავუხვიოთ თემას, იმისთვის რომ კიდევ უფრო მეტად ამაღლდეს ცნობიერება სტარტაპებთან დაკავშირებით, რამდენ ხანი შეიძლება გრძელდებოდეს სიცოცხლის, თქვათ სანამ დაერქმევა სტარტაპს უკვე ბიზნესის შემდგარ. სტანდარტული ციკლი არის ესეთი, რომ პირველ რიგში არის იდეის შემდეგ ხდება პროტოტიპირების კვლევა, შემდეგ პროტოტიპის გაკეთება, შემდეგ უკვე წარმოება, შემდეგ როგორც წესი სტარტაპიდან ინვესტორის ეგზიტი ხდება, ანუ გამოსვლა და ის გადაიქცევა რეგულარულ ბიზნესად. ანუ ის გადაიქცევა კორპორაციად უმეტეს შემთხვევაში იმდენად მაღალი პოტენციალი აქვს. სტარტაპის არ აქვს ზღუდე, რომ თქვათ 3 წლის შემდეგ არ შეიძლება მას სტარტაპი ერქვას, ან 5 წლის შემდეგ არ შეიძლება სტარტაპი ერქვას. სტარტაპი არის მდგომარეობა, როდესაც ბიზნესი შეიცვლის მდგომარეობას, ანუ ეს ინოვაციური ბიზნესი შეიცვლის მდგომარეობას, ის ვეღარ იქნება სტარტაპი. სტარტაპული გარემოს თუ დატოვებს, ეს შეიძლება მოხდეს 3 თვეში, 6 თვეში, 3 წელიწადში, არ ვიცი რამდენ ხანშიც უნდათ, მაგრამ მე არ ვიცი 10 წელზე დიდი ხნის სტარტაპი, მე არ გამიგია ამის შესახებ, შეიძლება არსებობს, მაგრამ ვერ წარმომიდგენია. უბრალოდ საშუალოდ სტატისტიკურად მე მგონია, რომ 5 წელი არის ის პერიოდი, როდესაც სტარტაპი უნდა გადაიქცეს კომპანიამ. რა არის მთავარი წარმატების ფორმულა ამ შემთხვევაში? სიზარმაცეზე გამარჯვება, მეორე საკითხი არის კვალიფიკაცია, ბევრი ცოდნა, დეტალების გარკვევა, ძალიან ბევრი კითხვის დასმა და მესამე საკითხი არის გუნდი. გუნდის გარეშე ეულად ადამიანი, მარტოსული ადამიანი სტარტაპში წარმატებას ვერ მიაღწევს, ვერც ფეხბურთში მიაღწევს, ვერც სხვა. თქვენი მაგალითი დილის 6 საათზე ადგომა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რამ, რამაც შეიძლება შეიტან დიდი წვლილი. კომფორტული იქნება, რომ 10 საათზე ადგე, ან 9-ზე ადგე, ან 8-ზე ადგე და იგივე მოასწრო, სამწუხაროდ მე ვერ ვასწრებ თუ არ ავდექი, ამიტომ იძულებული ვარ არ დავთმო და ავდე. კი ბატონო. და ძალიან მოკლედ მინდა ვთქვა ხმის მე რეჟისორს ფაქტობრივად არ გვაქვს დრო, მაგრამ აუცილებლად თუ არის შესაძლებელი მოკლე რეზიუმე და ძირითადი რჩევები და რეკომენდაციები ამ სმენელს, რომელსაც სურს დაიწყო სტარტაპი, განავითაროს და რაც მთავარია, წარუმატებელთა სიაში არ დარჩეს საბოლოო ჯამში. სტარტაპი ვისაც უნდა გააკეთოს, ამ ადამიანმა არ უნდა ელაპარაკოს ბევრი, არ უნდა დასწამოს ცილი სხვას, არ უნდა იყოს ზარმაცი. უნდა ისწავლოს ერთი სფერო, უნდა აირჩიოს, რაც მას შინაგანად კარგად ესმის და პროფესიონალურად ისწავლოს. ინგლისურად არის გამოთქვა root level-ი, ანუ ფსკერის დონეზე. ძალიან მაგრად უნდა იცოდეთ. დღეს 6 წლიდან იწყებს ადამიანი, 6 წელიც კი შეიძლება დაგვიანებული იყოს, რომ წარმატებას მიაღწიო ფეხბურთში. ფეხბურთი ძალიან მაგარი სპორტია, მაგრამ სტარტაპი ცოტა უფრო რთული მეცნიერება. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ სტარტაპს შევხედოთ ძალიან სერიოზულად. ეს არ არის ჰაიხარალოდ გასაკეთებელი საქმე და ეს არ არის აი უცაბედად იდეა მომივიდა, დავაი ვაკეთებთ. ამას სჭირდება კვლევა.
კვლევები, განვითარება, მუშაობა, ძალიან ბევრი პატარ-პატარა ბარიერების გადალახვა არის წარმატების გარანტია. უღრმესი მადლობა ფიას ჰოლდინგის ვიცე-პრეზიდენტი გიორგი ზვიადაძე წარმატებისთვის საჭირო რეკომენდაციებით გსტუმრობდა დღის არხზე სასაუბროდ. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, წარმატებას უსურვებ ჩვენს მსმენელს, მადლობა ყურადღებისთვის.